რუსთაველი სპორტსმენები, მწვრთნელები და გუნდები 2024 წელს მიღწეული განსაკუთრებული წარმატებისთვის დააჯილდოვა რუსთავის მერიამ. სპეციალური ჯილდო და ფულადი პრემია სპორტის სხვადასხვა სახეობაში მოასპარეზე 21 სპორტსმენმა, 7 გუნდმა და მწვრთნელებმა მიიღეს. გასულ წელს რუსთაველმა სპორტსმენებმა 400-მდე საერთაშორისო და საქალაქთშორისო ტურნირში იასპარეზეს წარმატებით. ეს ძალიან სასიხარულო არის, როდესაც შენი ქვეყანა, შენი ქალაქი გაღიარებს. ეს ჩვენთვის შეიძლება ჩემპიონობაზე ძვირფასი იყოს, ამიტომაც მადლობა ჩვენი ქალაქის თვითმმართველობას. ჩვენმა გუნდმა შევაჯამეთ და მიულოცეთ ის წარმატებები, რაც ჩვენ რუსთაველ სპორტსმენებს გვქონდათ. 400-მდე ოქროს, ვერცხლის და ბრინჯაოს მედალი ქონდათ აღებული 2024 წელს ჩვენ სპორტსმენებს, თითოეული რუსთაველი ვამაყობთ, რა თქმა უნდა, ამით და იმ სიახლეებთან ერთად, რაც სპორტის განვითარებისთვის ჩვენ გუნდს აქვს დაგეგმილი, ერთ-ერთი დღეს რაც გავაჟღერეთ, არის ის, რომ ჩვენი მწვრთნელებიც მიიღებენ სტიპენდიას. ეს არის ჩვენი სიძლიერე, ქართული სპორტის სიძლიერეა და მე თითოეულ სპორტსმენს, რომლებმაც დღევანდელი ჯილდო მიიღეს, მინდა მიულოცო ეს ჯილდო, იმიტომ რომ როდესაც ქალაქი აფასებს, ეს არის ყველაზე ძვირფასი. მინდა უსურვო მათ მომავალში წარმატებული ასპარეზობა როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ.